გვექნება საფეხბურთო მიმოხილვა როგორ დამთავრდა ეს საფეხბურთო ტური და აგრეთვე გვექნება კიდევ ერთი რუბრიკა როგორ არ დაუჩეთ რეისზე და როგორ მოახერხოთ ბილეთი დროზე დაბრუნება ალბათ მიხვდებით ვინც იქნება ჩვენი სპეციალური სტომა არაერთხელ დარჩა ექსპერტი ჩვენიერი ადამიანი თავს როელა ჩეკინი გაიარა გაიარე Ai văzut? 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 Pirul Jersey era mocta, rato aeroport, tanan, beuri idee, eu cono, Neapolis centru și ceau ceau stadion ze ceau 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 temat urat, Biceus aeroporti. Me turketis aeroport și dau gaga, Neapolis și anul, când martiva dar ei. Zol sunt da gata, da, dar sunt da gata, mașini s-a dus. Eha, zol sunt da gata, e cartul lepsul da gata, da, da. Ține turșii, macara. Ცოტა აიჭრა შოპინგს გადავხევით სამსო ხოდა ამიტომ მოვარდ ეხა შენთან შეგაჩა თურქეთში ერთი წამი 4 ჯერ მოდი დავაზუსტებ რომ სანამ თურქეთში დაგრჩებოდა მახარა დაგრჩა რომში რომის აეროპორტში რომის არა რკინიგზის სადგურში აჰო რკინიგზის სადგურში ერთად ავიღეთ ბილეთები მივედი და შესვამდე ვეწევდი მოვიდა ქალბატონი და გვითხრა შევზანდითო ყველა შევედით მახარა თქვა მე კიდე ერთ ორ დაფას დავარხავ ის კალი შევიდა და მახარა ჩემო სასაპირებლად უთხა ერთი წამი მადგა ჩედი რაღაც გასმიაჭირა კარები დაიკეტა ეს სადმე დაგჭებოდა და აქ რო დაინახეს. ყველა დამშვიდა რომ აქ არის სადღა უნდა დაგჭირდეს და მე ნუ აჩქარე. დასარჩენების მეტი რა. არა, ეხა რა მოხდა ნახე, რომ მიუფრინავდით სტამბულში ქონდა სულ გადაჟდომისთვის 9:00 საათი. ჩვენ თვითონავი ცოტა გვიან გაფრინდა და ეს აეროპორტი ახალი უზარმაზარია და მთელი გზა ნერვიულობდით რომ მოვასწრებ თუ არა გადაჟდომას მოვასწრებ და აღმოჩნდა რომელი გეიტზე შევედით იმის გვერდზე იყო გასაფრენი სხვათა შორის მე უნდა მადლობა გითხრა შენ ბილეთები მაშინ ისე იყო განაწილებული რომ ჩემ გვერდზე შენ უნდა ყავდე და აჩი თქვენ რო არიყავით ესენი აუკეცი წამოუწეკი წამოუწეკი და ძილი გამოიგი ამე ბოლოსამდე მეგონა თუ კეთილი რა მართლა სად იყვნენ ეს ხალხი? ცოტა გაუბრაზდით კიდევაც რაღაც მომენტში, რომ რა უპასუხის მგებლობაა, რომ ამდენი ბატებივით რატო დადიან და ერთად გიზე ვერ მოგროვდები. და იმ გოგონა მითხრა, რომ შვილო, უკანო. წადიო, სად წავიდეთ? აქ ვეღარ გაფრენ, წავიდ ნახეო, აი კაკა. სორი, აი ზოლი დამანახა, რომ ეგ მან ზიანო და ეგ მაგარი იყო რომ კითხე რომ ბიჭო როგორ დაგოგენ არაფრით არ მეგონა უჩემო თუ გაფრინდებოდი ჩემო მეორე ფრენას დაგაგვიანდა მაგის იქვე დაგაგვიანდა მე წავედით მესამე ანუ აი რაღაცა ხო არის რომ ისწავლი ნახე 2 საათიც მე 2 საათი მოხსნა 2 საათში ფრენაო დაგვიწერა 2 საათში ფრენა და აგერ მიდი და ისრები ეხაცაც რო წავედით ამის გასაგებად რომ მოვედით ის ერთხელ გაფრენილი იყო კიდე მესამე მართლა მართლა სამჯერ და მეოთხეთ რომ მივედით ამ კარტა მე მეოთხეთ რომ ეხა გატრაკებას აზრი აღარ აქვს просто вот билетები კიდე მოგვეცხო რომ ეხა ვინც შემდა თავად აქ დარჩა და აი ძერა რა აი იმან დააგინა ზემა სანამ ხო აი მე სანამ მევიტყოდი იმის ძერაშიც იმან თქვა და აი ძალიან გზელი ბილეთი მოხდა აი მართლა გზელი ბილეთი და ძანს ზაგდები და ერთი ბოლო იყო გეიცი მიგუ და გავყევი რომ მივედით იქ დავიძინე მართლა რა აი გეიცი შესვლა და ვეძინა და ზუსტად
ეგრე აგიხდა ყველაფერი ფეხის გარდა გავაგვიჭა და ამდენ კიდო შევდივართო და ქართველების ფანო გავიგეთ რა მაგარი აეროპორტი აისა მიხვდით რომ იქ ვიყავით საერთოდ ყოფილიყავი და შევედით და სწორედ ამ ერთი წუთი და მეთქე აბა ეხი ჩემი გადახდილია მე შევედი და ჩამოვედით როგორც იქნა ღენახევარი იქ ვიყავით ღენახევარი გაგვიერებით ფრენებზე საბოლოოდ რეგულარულ ფრენებზე საბოლოოდ ამას ცოტა ხო იქ რო ვიჯექით ეს პროცესები ხოლ გაგვიარათ ხო კიდე ერთ გავითვალი გავახაროთ რაღაც ვიყიდოთ ხო და აი რაღაც მომენტამდე კიდე ვაპირებდით გასვლას მაგრამ მაინც მოვტრიალდით და ისე ვიქ დავიძიეთ ამჯობინებ იმიტომ რომ უხერხული გადაწყვეტილებაა თორე ხაც იქნებოდა მინიმუმ უხერხულია რომ რაღაცა შორი მეკროკოს ტიპებს ველაპარაკე და პიზაპი ეს შენ გამოა დანიშნა რომ შენ ნაირები იქ არ იბოდიაონ უფრო ძვირი უჯდებათ მე თქვენი მოგროვება ამ ქალაქში მე რა მაინტერესებს იცი ერთი რაღაცა ფილმი მაქვს ნახიდა მართლა შეიძლება ურიკები და ნამოღებული ევროიანები ცხოვრება რაღაცა პერიოდი აა ხაც ეს კაჩალიჩებია. კი, დაფიქრია, როგორც მინიმუმ. ის არ ეჭობა აზრი არა. ისევ ხალხის შემწეობით უნდა იყოს. თვითონ ეს თურქები და იქაუ ბევსტოვებენ, რა თქილებს ბომბი არ სწავენ, წვენენ. მაგრამ აი ერთი ნაკბეჭი იყო რა. უნდა რომ მოაჭი ახალი. ფაზა ბურგერი და პატარა შესორებით რა. აა ვაუჩერი გვაჩვდა. ყველაზე სერბები არიან ჯიგრები. ვისი ვაუჩერი გაჩვდა? ვა ესო დავაგეთ რომ მეუდით მაგრა გაუხურეთ რომ მეთქი თქვენ გამო დავგვიანდით და თქვენ გამო არ გამოაცხადეთ და სახელმწიფო არ არის ცოტა გამდენა თქვენმა თანამშრომლებმა შეწუხდნენ პირველ დავგვიანებაზე ეს ქალბატონი ვინც ნახეთ მაშინ არის ცოტა ვინ ვიყავით და შეწუხდნენ ძალიან ვაიმეოდა ეს ვაუჩერებიო რომ სანამ თვითონ დაელოდებითო მანამდე მიირთვითო ცოტა ამის ბრალიც იყო შემდეგი დავგვიანებით ჩვენ აბედი ვეძებეთ ნახევარ საათი ურიკებით ვიარეთ მერიმებით სამაგატკებით მივედით იმ ერთ-ერთ ლოკაციაზე შეგეძლო იმის გამოკერა ერთ-ერთ წვების ობიექტში არა ერთი იყო მარტო აი სადღაც აი დაუდეთ ესენი და მე მოაყარე მოაყარე და იქიდან სად მიდიხართ ეს წუთიო ესე პატარა ფრიდადო ნახევარი წვენი ორჯერ გამეორაე გამისთვისაც და ვსო იქვე ჭამეთ და წამოვეთ ხო არა უშავს კაი მე მგონი გვეძახია კი კი ახლა ჩეკი გავიაროთ მო მოკლედ წარმატებებს გისურვებ ფასოდ კი ჭამეთ და რა ფილისამდე წარმატებებს გისურვებ მე ახლა უკვე იქ შენიც იქიდან გავაკეთე კი მაინც ამეც არ მოხშორდე